მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ლომიძე და დაიბრუნდით კიდევ ერთხელ მომდევნო ვიდეოთი. დღეს ვითამაშებთ ფინალს მოკლედ და სანამ ვიდეო გაგრძელდებათ, ხო უნდა იქნება რომ გამოიწეროთ ფინალი რეალი ბარსელონა. ხო და ფინალი იქ და ჩემი ძმა გაგიჟებულია მეგობრებო, ბარსელონასკენ არის, ხო და ხო და ბარსელონასკენ არის და დაალაიქეთ ეს ვიდეო, მოკლედ გამოიწერეთ ჩვენი არხები, მე აღდგომა 15-ზე ავიდე, ჩემი ძმა კი 20-ზე. 20-ზე და რაღა იყო და 5 10 20-ზე, 20-ზე ავიყვანე. 20 პლეის დააჭირე ახლა. აუ, დამავიწყდა, კოპირაითია ეს. Play, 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 play. დავიწყოთ. გიო, გიო, ნა. ჩემპიონთა ლიგის ფინალი, რეალი ვერსუს ბარსელონა. დავიწყოთ. Real Madrid versus Barca. ლევანა როგორ გავაჩერო მეგობრებო? თამაში ისეთი სწრაფია ხო, რო გეიქცე, ესე იგი არ ვიცი. ვსიო, ვიგებ. ჩუჩუტელა. ბარსა მოიგებს მეგობრებო. აუ, გაჩერდი ბიჭო, ვერ ვითამაშ. ბარსა, ვისკავთ ბარსა. დაიწყო მატჩი. რეალი იწყებს. როდრიგო სამ პროზე თამაშობდა. მოიგებს, აბა რას ის. ბარსა მოიგებს მეგობრებო, აბა რა. ვისკათ ბარსა. გიორგის ვალვერდეთი უნდა მაგრა გოლის გატანა, მაგრამ ისე რა ქვია, ვერ მიდის შეტევაში. რა თქვი? აბა რა, 1-0 დავწინაურდი მეგობრებო. მეგობრებო, ძალიან მეათე. მეათე. მოვინდომე შორეული დარტყმა, power shoot-ი უნდა დამერტყა აქ ახლა. ნახოთ, ნახოთ რას ვირავთ. დანი ოლმო, ვალვერდუშკი. ო იე. კასადო, კასადო მეზიზღა. ლამინ იამალი მეგობრებო. პედრი. ოკეი, ოკეი, მილიტაო. ლევანდოვსკის დაუპასეთ მაგრა დარბის. ლევანდოვსკისთან ბურთი ვერ მივა ჯერ და თუ მივიდა ხო, მერე მე იკითხე. აუ, შენ კუნდე რა დღეშია? ჩვა! არა ლევანა! ლევანას არ დაუპასო შენი ლევანა! არა! ლევანდოვსკი დაეციეთ ბიჭო! გოლ! გოლ! აბა რა, ბრატ? აბა რა, ბრატ? ბარსას ვერ შეაჩერებ, ბრატ! იო, იო, ბრატ! აუ, კაი რა, იო, იო! გამიტანა ბრა, დამპალმა. აბა რა, ბრატ? აა, კაი. მეგობრებო, დათვნას გონია ახლა ეგენი მიგებენ, ხო? კაი ბატონო, დათვნა, ახლა ნახე, შეგუე ახლა რეალის გოლს. მე იცი რა მაცადე ჯერ პატარა შეტევა მოვაწყო. მადონა. მაცადე ჯერ დათვნა. რა გიხარია ჯერ? გაიტანე გოლი მადონა თუ არა? რა გიხარია ჯერ დათვნა? მადონა. ვინც კომედიარხს უყურებთ, იცით ალბათ ეს ფრაზა. ოღონდ შაბათის ახალ შოუს, ნუ ძველია, მაგრამ ახლა. შენი რა ინაკი პენო პენო პენო. მიდი ბელინღემ ჩააწოდე მაგარია. ხო იცი შენ? მიდი. დავაი, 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 დავაი. დავაი, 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 დავაი. რუდიგერ. ანტონიო რუდიგერი 2-1, უგრძელი გოლის გატანა, ჯუდ ბელინღემის ასისტი. უჰუჰუ, რა თაური, უჰ. აგებს ჩემი ბარსელონა დათუნა პირველ ტაიმს 2-1. დაგერხება. ამ ვიდეოს დაიცი რაც გიზა. ა მე იცვა მაცვა რა კოპირაითი არ დამიწოს. კოპირაითი. კოპირაითი ამას არაფერ უნდა გაკეთო. რანაირად. დათუნა აგებს მეგობრებო. ყველა სიმღერა კოპირაითი როგორაა? არა, ყველა არაა, მაგრამ ისე კოპირაითს უნდა უთხილეთ რა. რატო? ბელინღემ. მაგალითად დავდე ყველა კოპირაითი ვიდეო. რა მოხდება? სახლს ამახევენ? ინაკი პენია. აუ, მიჭედავს უკვე. ო ნო, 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 რაფო, რაფო. არა, ლევანას არ მიცეთ ოღონდ არ მიცეთ, ბურთი! ჰუ. უნდა შევინარჩუნოთ. ახლა მიცემენ. ან და არა. პედრია. ხაუტებია, ხაუტები, ხაუტ. მეგობრებო, უნდა მოვიგო ჩემპიონთა ლიგა. აი, ოლმომ გამიტანა. ოპა, ბრატ, ბრატ, ჯარიმა, ჯარიმა. ბრა, რუტ. არა. მეგობრებო, ბარსელონასთან მებობრებო კი არა, მეგობრებო, ბარსელონასთან მიჭირს ძალიან, როგორც ხედავთ. იმიტომ რომ რთული გუნდია. ბაპე. ბაპე. ბაპე, კილიან. აუ, ინა პენო, პენო, პენო. რა ხოჩია, პენია. პენო. ახლა დათუნა გონი გოლი გავა. და დრო. დანი ოლმო გავიდა? ანსუ ფატი შემოიყვანა. რუდიგერ? ახ, შენი. ვაიმე რა გოლი გავიდა? მეგობრებო, დაამთავრე, დამპალო, დაამთავრე! ვალვერდე? დაარტყი. დაარტყი მაგას მაგარ ინაკი პენო! ვაიმე რა დაარტყი იქ ბელინგემ. Yeah, yeah, bro. Yeah, yeah, უკვე ნახე რა არის თავზე უკვე რაღა აზრი აქვს. მოდი გევიტანოთ ეს არა, თას, არა, თასს ვერ მოიგებს გიორგი, ხო? თასს ვერ მოიგებს, თასს ვერ მოიგებს. ა, კუთხურია ძალიან კაი. ბოლო მომენტი იქნება წესი. დაბა ვნახოთ მეგობრებო, რას იზამს ჯუდ ბელინღემი. იმედია თასს არ მოიგებ, იმედია თასს არ მოიგებ. ზო მოგებულია, დაიჭირა მოიგე. ოპა რა, ჩემპიონთა ლიგა მოვიგე მეგობრებო, 2-1, აბა რა. ყველაფერი ხდება ძმაო. აბა რა, აბა რა. ფუ თქვენ ფუ რატო? თქვენ გენაცვალე. მეტი კიდე თქვი ფუ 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 ფუ. რა? ხო და მეგობრებო, ვისაც გაგიხართ ვისაც გაგიხვარდა ვისაც გაგიხარდათ მეგობრებო, რეალის მე არ გავიხარდა. დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოგვიწერეთ ბარსელონას ფანები გიყურებენ. უმეტესობა რეალის იქნება, ვიცი. What? Oh no, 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 please no. აი ეს მინდა რეალობაშიც, რეალმა რომ მოიგოს ჩემპიონთა ლიგა. აბა რა. აი ჩემპიონ მეგობრებო, აი ესე კამერას. ჩემპიონ რეალ მადრიდ. არ ვიცი, არ ვიცი, შოკში ვარ მოკლედ მე რეალ მადრიდისგან ამას არ მოველოდი საერთოდ. რაც მე შევძელი ჩემპიონთა ლიგაზე. რა ჯანაბას მივიღებ? აი დიდი არაფერი. და ა კიდე მაქვს, ბაზარი არა. რა არის ეს? ოპა! მოვიგეთ მეგობრებო. იმედია მეგობრებო მოგეწონით რა. რა? ჯერ ვიდეო უნდა დაამთავრო ვიდეო? რავი, ახლა მერე მომიწერს, აი მერე ცოტა ხნიანია, ახლა რა იქნა? მეგობრებო, იმედია დღეს პარიზით მოვიგებ მეც ამ ულამაზეს თასს ბარსელონას რო შეეჯიბრა ფინალში რომ მოუგუღული არ დაგწყდება. ბარსელონას კი არა, ამას ვეჯიბრე. ბარსელონამ წააგო გავარდა უკვე შენთან? ჰა, გავარდა. ა, გავარდა? ვიღაც დებილობა აგერ კუროა. იმას ვეჯიბრები მეგობრებო. თან ძალიან რთული ის შენ მანამდე პაკები გახსენე. პაკები რაზე გახსნა? აქ. არ გინდა? ცოტა პაკები აქვს. ისე სხვათა შორის ჩემ გუნდს. აი, ა, ქვესთები მაქვს, მოიცადე. და ექს. ქლი. მეტი რაღა მაქვს. კიდე. არა მაქვს, არა. ეგ უბრალოდ პროსტა დააჭირე და ვსიო. ო და ასევე წინ რამოდენიმე დღის წინ ვიდეოში პირველი FC Mobile-ის ვიდეო რო დავდე ჩემპიონთა ლიგაზე, ოღონდ ხო მაშინ დავაგდე ისე არა არა სულა ხო ნუ აი ეს ვიღაც სტრაიკერი დავაგდე მოიცა მეგობრებო. აი დავაგდე აი ეს Van Nistelrooy. ხო. Van Nistelrooy დავაგდე მეგობრებო. რა დავბობდი? ფილიპ ლამი, ნკუნკუ. არ ვიცი რა, ნკუნკუ მაგარია. და პრინციპში აქედან დაგემშვიდობებით ამ ჩემი ლამაზი გუნდით. და აქ ბაპე მყავს. კილიან ბაპემ დღეს რეები არ ჩაიდინა მოკლედ რა. თან დაბუსთული მყავს ეს ბაპე 94 დავიყვან. ე ისინი რომ აქ რაღაც პლეიერებს დავბუსტავ. მე 98-იანი რონალდინიო მყავს მეგობრებო. რანკაპი უნდა ჩაუტარო ამას, მოიცა რა? ოპა, რანკაპი. ამას რანკაპი ექნება 100-ზე მეტი. წავიდა. სხვა ფეხბურთელებზეც ხო არ გავაკეთო. მაგრამ მოიცა ორი წუთი ახლა რონალდინიოს გავბაქსავ. რონალდინიო დონეა. აუ 100-მდე ვა? კი. 98-იანი. მიდი ავიდეს, ავიდეს, მიდი, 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 გაძლიერე. 99-იანი და 100-იანი გახდეს. არა, ეს არ ვარგა. ორი იმას ქენი, დავაი. დავაი, დავაი. დავაი გოც. არა. ახ, 99-ზე ავიდა მაქსიმუმ რო დავბაქსე. რატო? აუ, ისე კასილასი ხო არ მეყოლება. არა, ის აღარ მყავს. ხო, ნუ მოკლედ ამ ჩემი ლამაზი გუნდით დაგემშვიდობებით ჩემი მოთამაშეებითაც. იმედი მაქვს მოგეწონათ. ხო, რეზერვები არა. აი ესენის მოგეწონათ ეს ვიდეო, აი ნახეთ რამდენი ფეხბურთელი მიყავს მეგობრებო, ბერნარდუ სილვა, კაისედო. ეს პელე მეგონა. აბედი პელე ქვია და რა ვიცი, პელე არ იქნება წესით რა. აუ პელე რო. ტადიჩი, რომერო, ვან დაიკი. აუ ვან დაიკი რომ მყავს კი არ შემიჩნევია. ვალვერდე და ვირჟილ ვან დაიკ. მოკლედ, აქედან პრინციპში დაგემშვიდობებით და აბა შემდეგ ვიდეოს ალბათ თვალებზე დავდებ ხო თამაშს, არ ვიცი. და peace. Bye.